დგავარ იმაზე რუსთაველზე. იქ გვერდზე გაიტაცებენ ვიღაცას. მე ამას არ ვეხმარები, მაგრამ ბრძოლაში მაინც მეტვლება. ჩვენ ბრძოლას ვათქმევთ, ანუ რაღაცა ბრძოლა დაერქვა, ისეთ რაღაცებს, რომელიც არის კანონიერი. ანუ აი თავისი შინაარსით, ყველა როცა ამბობს რომ მე ვიბრძვი, რაღაცა შვები, არაფერს ამაში არ გულისხმობს არაკანონიერს. ყველაფერზე ბრძოლის დარქმევა, ყველაფერზე გამარჯვების დარქმევა, ყველაფრის ზეიმი. სადაც ვიდეო შეხვდა, რეივი იყო გახურებული და არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობას კვირის ხალხი რა. ბაზარი არ არის, შეიძლება ძალიან კაი ემოციურად მუხტავს, თან თუ ახლა მაინც ხიზელი არ ახარ, შეიძლება კიდევ კეცად აკვე მუსიკას. მაგრამ აი ხო გესმის, რომ 50 კაცი რო ციხეში ზის, შენ ცეკვით არ უნდა ამბობდე თავარ სათქმელს, რომ რეჟიმი უნდა დამარცხდეს. აი როგორ გითხრა, არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა, თუ რეივის სიმღერაა ზოგადად და ეს იმ ენერგიას შენ ხარჯავ საკონცერტო თუ რაღაც საცეკვაო დარბაზში, მგონია რომ ეს ამორალურია იმ 50 კაცთან, ვინც ციხეში ზის, თუ ენერგია გაქვს. ციხის წინ იმართებოდეს ეს ამბები. ბოლოს და ბოლოს, ან რაღაცა ისეთი ხდებოდეს, რაც დისკომფორტ შექმნის, თორე გადის იქ ხალხი წინ და უკან რა დისკომფორტს ქმნია. ამან შეცვალა რამე, იქნება სხვა გზა იყო მოსაფიქრებელი. 150 დღე რუსთაველზე კი არ უნდა გვეარა პირობითად. იქნება ეს ენერგია, რომელიც ამ ხალხს ჰქონდა და ეს გაბრაზება, რაც ამ ხალხს ჰქონდა, რაღაცა ქართული ტელევიზიების სტუდიებში, უცნაურ დისკუსიებში თუ რაღაცა უცნაური ტიპის განხილვებში კი არ დახარჯულიყო, არამედ რაღაც სხვაში დახარჯულიყო.